quantity, ანუ რაოდენობების გამოხატვას და თუ როგორ გამოიყენება ეს ინგლისურ ენაში. Interrogative, positive, negative, ესენი უკვე ვიცით, კითხვითი, მტკიცებითი და უარყოფითი. როდის ვიყენებთ any-ს, როდის ვიყენებთ some-ს და ასე შემდეგ. The difference between any and some is that we use any in interrogative and negative sentences and we use some in positive sentences. ესე იგი, განსხვავება any-სა და some-ს შორის არის შემდეგი. ჩვენ ვიყენებთ any-ს კითხვით და უარყოფით წინადადებით. Some swigenet, it's a bit positive or that a bit in a debepship. For example, Magalikat, are there any eggs? Haris goes to be, yes, there are some eggs. Dear Haris, Rahatara, the nobit. No, to our opinion, no, there are no eggs. Araris goes and there are not any eggs. And Araris. Some is used in positive statements. Some can be in a bump, it's a bit in a debepship. Any in questions and no or not. Any in negations. ესე იგი, any გამოიყენება კითხვითებში, ხოლო no და not any გამოიყენება უარყოფითებში. For example, მაგალითად, is there any meat in the fridge? Არის ხორცი მაცივარში? No, there is no meat in the fridge. Ara, არ არის ხორცი მაცივარში, or there is not any meat in the fridge. And ასეთი ფორმით. ნახეთ, თუ გვაქვს ერთი not უკვე, მაგალითად როგორც არის is not, მაშინ any უნდა გამოვიყენოთ და is not-ის მერე კიდევ ერთი no არ იქნება. თუ კი არ გამოვიყენებთ უარყოფითობას, მაშინ პირდაპირ no შეგვიძლია რომ ვთქვათ. There are some bananas. Არისო ბანანები. Some is also used in the interrogative when we expect a yes answer or when we want to offer something. Some ასევე გამოიყენება კითხვის წინადადებებში, როდესაც ჩვენ ველოდებით დადებით პასუხს, ან როცა გვინდა რომ რაიმე ვიღაცას შევთავაზოთ. ნახეთ, can I have some coffee please? შეიძლება ყავა. Would you like some tea? ინებებით ჩაის? აი ამ შემთხვევაში ნახეთ, კითხვითი წინადადება არის. ამ შემთხვევაში ითხოვს, ხო? შეიძლებაო, ყავაო. და მეორე შემთხვევაში არის შეთავაზება. Would you like some tea? ინებებთ ჩაის? აი აქ სამი გამოიყენება. Any is also used in positive statements, but it means it does not matter much. Any-ც გამოიყენება ხოლმე მტკიცებით წინადადებებში, მაგრამ ამ შემთხვევაში მას დიდი დატვირთვა არ აქვს. Which book can I get? რომელი წიგნი შეიძლება რომ ავიღო? Get any book you like. აი ეს ნებისმიერი რომელიც გსურს. ნახეთ, any ნებისმიერი რომელიც გსურს. It does not matter which book. არ აქვს მნიშვნელობა რომელი წიგნი. ესე იგი, გავიკითხოთ, ესე იგი, სამი გამოიყენება მტკიცებით წინადადებებში, ხოლო any გამოიყენება კითხვითსა და უარყოფით წინადადებებში, მაგრამ გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როცა სამი გამოიყენება კითხვითსა და უარყოფით წინადადებებში, ხოლო any გამოიყენება მტკიცებით წინადადებებში. მე უკვე გადავედი უფრო სწრაფ ახსნაზე, უფრო სწრაფად მოყოლაზე. საკითხების ეს იქიდან გამომდინარე, რომ თქვენც უფრო მალე ათვისება, რომ ისწავლოთ და უფრო ადვილად რომ გაიგოთ ხოლმე და უფრო სწრაფად რომ გაიაზროთ თუ რას ვამბობ. თუ კი ერთხელ მოსმენა არ იქნება საკმარისი, ეს არის ჩანაწერი, შესაძლებელია შეგიძლიათ მოსმენთ ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ.